19 წელია მოცურავია, ცურვა ბავშვობიდან დაიწყო და სპორტის ეს სახეობა თავიდანვე შეუყვარდა. რთული და დატვირთული გზის მიუხედავად ირაკლი ბოლქვაძე 14 წლის ასაკში საქართველოს ჩემპიონი გახდა. 20 წლის სპორტსმენი ავსტრიაში აგრძელებს მოღვაწეობას და სწავლას სპორტული მედიცინის განხრით განაგრძობს. დავიბადე კვიპროსზე საერთოდ და იქ ზღვა და წყალი სუ იყო და ბავშვობიდან დავდიოდი და დავყავდი მშობლებს სხვაზე და ცურვა იქ შემიყვარდა ბავშვობიდან. მერე უკვე პროფესიონალურად როცა გადავწყვიტე მე ცურავა, ეს მოხდა უკვე სადაც 9-10 წლის ასაკში, სადაც 11 წლის ასაკში უკვე ნაკრებში, ახალგაზრდა ნაკრებში მოხვდი. ძალიან რთული გზა გამოვიდა, მე მინდა გითხრათ, ვერ ვახერხებდი სკოლაში ხშირად სიარულს, იმიტომ რომ ვიდიოდი ძალიან დაღლილი, რო გაკვეთხოზე შეიძლება სულ აგვიანებდი და ნახე, მე ვერ გაკვეთხოზე შეიძლება ჩამძინებოდა ან რაღაცა ესე და სულ პრობლემები მქონდა. ოცდემები ხდება, ჯერ კიდევ ბავშვობაში ნანატრი ჩემპიონატი 2012 წელს რეალობად იქცა. სწორედ ამ შეჯიბრში ირაკლი ბოლქვაძემ დამოუკიდებელ საქართველოში პირველმა შეძლო ლონდონის ლიცენზიის მოპოვება. დამოუკიდებელ საქართველოში პირველი ადამიანი გავხდი, რომელმაც გააკეთა ოლიმპიური ლიცენზია და მალევე მოყვა ახალგაზრდული ევროპის ბრინჯაოს მედალიდან. 2012 წელს ესეთი ყველაზე წარმატებული წელი იყო ჩემთვის და ყველაზე დასამახსოვრებელი. ეს სტატუ გავიკეთე ოლიმპიადიდან, როგორც კი ჩამოვედი ეგრევე, ეს არის წყლის ღმერთის პოსეიდონის სამკაპი. დავუკავშირე ჩემს პროფესიას, ცურვას, წყალს. კიდემ აქვს ზურგზე ოლიმპიური გოლები თავისი საქართველოს რუკით. გიჟდები საქართველოზე და ჩემ ქვეყანაზე და ნუ პატრიოტულ ამბავში გავეკეთე. ცურვაზე შეყვარებული ირაკლის მშობლები ფიქრობენ, რომ ახალგაზრდა სპორტსმენმა კარიერაში სწორი არჩევანი გააკეთა. შრომატევადი სპორტის სახეობა არის ზოგადად ცურვა და ალბათ ზუსტად ისეთი ხასიათი უნდა ქონდეს, როგორც იკას არქს. ბავშვობაში მისი დასაჯელი, აი სანქციები იყო ცურვაზე თავის დანებები, მაგალითად ცუდი ნიშნები, ან რაღაცა, ნუ ცუდის დაშავება, ნუ აი მაგითი ვაკონტროლებდი, თუ აი ცურვას დაგანებებინებ თავს. და იყო რაღაცა პერიოდი, რომ ერთი კვირით ცურვაზე ტრაგედია იყო, დეპრესიამდე მივიდა და ხვეწნა უნდა რა, რომ აი ცურვას არ დავანებებინოთ თავს. ირაკლი ბოლქვაძის კოლექციაში დიდი შრომის შედეგად მოპოვებულ უამრავ მედალსა და ჯილდოს შეხვდებით. ეს დაფა არის ჩემი მეგობრების, ჩემი საყვარელი ადამიანებთან ერთად გატარებული რაღაც მოგონებები. აქ არის ჩემი ყველაზე საყვარელი მოცურავესთან ერთად, რაიან ლოხტესთან ერთად გადაღებული ფოტო ოლიმპიადაზე. გამოვარჩევდი ამ მედალს, ეს არის ახალგაზრდული ევროპის ბრინჯაოს მედალი და სიგელი 200-ზე მოვიპოვე 2012 წელს. აქეთ არის, ის არის ბარსელონის მედალი, ის არის აქეთ კუთხეში არის ეს ბერლინის გრან-პრის ბრინჯაოს მედალი. ეს არის ჩემი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ლონდონის ოლიმპიადის მედალი, მონეტა უფრო სწორედ, რომელიც საჩუქრად გადმოცეს როგორც მონაწილეს და ეს სერტიფიკატი. 20 წლის სპორტსმენი 1 აგვისტოს მსოფლიო ჩემპიონატზე რუსეთში გაემგზავრება. როგორც თავად ამბობს, ეს ჩემპიონატი მისთვის რიოს ოლიმპიადისთვის ერთგვარი მოსამზადებელი ეტაპი იქნება. საქართველოს რეკორდი და ოლიმპიური ლიცენზია, ეს ირაკლის მიზნებია.